სენსაციომის ეთერში დიდი საფეხბურთო შოუ გელოდებათ. ბატონო დათო. მოედანი მზადაა, გუნდები მუხტზე, გულშემატკივრები ელოდებიან შოუს. არ გამოტოვო ემოციებით დატვირთული მატჩი, სადაც ყოველი გოლი ბევრად მეტს ნიშნავს. დაგველოდეთ სოციუმის YouTube არხზე. Ciao. ეხა იწერს. აა მონაწყოლიათ. გამარჯობეთ მეგობრებო, დაგიბრუნდით ახალი ვლოგით. აქ დგომამდე ერთი ნაბიჯი, ზუსტად 17 წუთში, 17 წუთში მოგვიახლოვდება. ჩვენ ვართ ახლა 18 სახელობის ეკლესიაში, სადაც მამა ალექსანდრე წირვას აღავლენს და გადავიღებთ ჩვენ წირვას და შემოგთავაზებთ. აბა დროებით. აი ეს არის ორი ფორმა, ბიჭებო. აი ეს არის ლურჯები, ცოტა ეს უფრო დიდებია, ეს არის თეთრები. ხო და არის კიდე ხო, ხო. და არის კიდე ბიჭებო, აი ეს ორი ნაკიტა არის, ორი ფორმის. კომპლექტებია რა, მოკლედ 14-15 წელს რაც გამომიგზავნეს, არ ვიცი, არ დამithვია სიმართლე გითხრა. ხო და არა. შენი კონფიგურაციის ეს ისა რა ქვია? ლურჯი გაწყვეტა. ხო? რა ხდება ბიბიშაძე შოშილობა? ნიგო. აი სიმბოლურად ეხლა აღდგომის აღდგომა არის დღესასწაული და ქეიქიდან აი ეს. მოი მე რეალურად შეგიძლია მან თამაში შენ ყველამად გამიხარ. მაგრამ ჯერ შევხედე. პირველს მედავლი. ამას გამომარჯვებს იმხერას. ცეზარის, ჯოლის, ავაშის და არა სიმბოლურია. ჩვენი ხელიდან ვისაც ეკუთვნის მოქერება ყველას გამომარჯვებს. ანდი, მიიწიე ნიკო, დადგმოს ახლოს. მიდი. მიიწიე, ემას. დამთავარი გუნდის პირველში. აღარ დაგვრჩება. მალმალე ვლაქა თაზო, მალმალე. იქიდან გადავიდე. აი, არის. აი ეს არა უშავს დაიცალოს. აი ეგას საზავო. ობა, პირდაპირ გეუბნები ეხლა. შენ თუ ბურთებს არ მიხედავ. მე მივხედავ ხო? ხო, არა. უკვე გაუჩუქებიათ. შეხედე? გამომიჩნდნენ ისინი. წინა ებოზე გაიგარგა ბურთები. ხო. ეს არის ჩემი ლიჩნი. დანარჩენს მიხედე. მოდი ბიჭო, ორი ბურთი აჩუქე სხვა. მოგეთ 4-ია შენი რა. ეგერა. ბატონო დათო. აი ნაცადე. აი აფსაიდი. რა მე რა ხარ მოთხოვეთ იგი ამგე სტანდარტები. უნდა მოთხოვო, ჯვარ ნეპა უნდა მოთხოვო. იკა! აქელი გუნდია. აკეს. 5-3 არიან. აკეთე ბიჭო, ვინმე შეიყვარა. გოლი. მოწინააღმდეგე არის 5, ჩემი გუნდი არის 3. ბიჭო, გოლია. ენალ. ხო ხედავ როგორ გაგითამამდე, მაკრატელები და ის. არია! 4-ით გამხდარა. ოჩახ ჩემი ძმების გუნდს. უკან მოდი აგერ რა, უკან ვითამ. 16 წუთია დარჩენილი და ერთი ბურთი დაგებენ ჩემი ძმის გუნდი. ჩემი ძმების. წავიდა აშე! მოვიდა! ხახევი, ბიჭო, ხავი. აი ბიჭო, მოვიდა. აჰა. ნოულა, თო დავშედ. მოკლედ, ჩემი ძმის გუნდი არის თეთრები და ჩვენ უნდა გავიტანოთ იქით. ლუკა, ჩაი უკან ითამაშე. აი ბიჭო რა! დებილია დიოსიას. მისი გონა დიოსი. მერე რას დაბის მისემ პასეები ბიჭო? გურიკა და დიოსიეს ბავში შეცვალე. ოჩახ ჩემ ძმას თადეოს მოწინააღმდეგე გუნდს მიცა ბურთი. მამა ჩემი ნერვიულობს. ისევ 5-4-ია, 5 არის მოწინააღმდეგე, 4 არის ისევ ჩემი გუნდის. კაში. მიდი ბუბუ, კალუ. მიდი მათე. მიდი. ლუკა, მიდი. ლუკა, თადა. მიმიქარავს საქართველოს ნაკრების თამაში. მამა ჩემი ნერვიულობს. მამა ჩემი არის მთავარი მსაჯი. არ იცის მამა შენმა შვილმა თამაში, არ იცის. ტყუილად აკყავს ფეხბურთზე. ლუკა გიშკავს, აგერ არის. მათე ლუკას მიე. თადა. ლუკას აქ ჩემ ძმას. დაეხმარე. რატო? ეხა კიდე მეორე ძმას აქ მათეს ბურთი მოწინააღმდეგეს მიცა. თადა დროზე. თადა. თავი კომენტატორი მგონია. არ გაატანინოთ გოლი ხალხო, არა. გუგა, ჩადი უკან ბიჭო, ჩადი ძმო. მიდი მათე, მიდი გიორგის ხათრით. შეიყვანე ლევანი, შეიყვანე და გურიკა გამოუშვი. მათე, მიაპასი ამას შეუყოლე. პედალი არ იცვლება? შენ. დავაი, მიდი. მამა ჩემი, ჩემ ბიძაშვილს არ ათამაშობს. არა. იური, შეიყვანე. დამანებე რა ბიჭო, თავი დამანებე რა. შეიყვანე. დებილია ეს გუგა, ყოდია, წადი რა კარზე რა. გუგა! გუგა გამოუშვი. კარზე უნდა წავიდე, კარზე. უსამართლოდ წავაგეთ. წავაგეთ უსამართლოდ. მე ჩამოგართა. მოდი ტასო. მიდი. გავხინო გაუმართ ჯოს! გაუმართ ჯოს! საქართველოს გაუმარჯოს! პარი თუ შეიძლება ლუკა კომენტარი. არა უშავს. ამ უფრო ცლად რა. ლოცა მოგებულ გუნდს კიდევ ის ჩამართე კომენტარი შეიძლება? აი როგორი, აი უსამართლო. ცუდი ხო? წაგება ძალიან შეიძლება. მაგრამ ვიცით ხო ტაქტიკა მოწინააღმდეგეს და გამოვასწორებ. ჯერ არ დასრულებულა ხო არაფერი. კაი, რას უსურებთ ეხლა ჩვენს გუნდს? ჩვენ სასაც და იმის. ზუსტად. მადლობა. კარგი, ქალბატონო, ჩემი ძალიკა უნდა ჩავწერო. მარე. Так. თავარს კაი, მამას მერე გავეთაუბრებით. მოკლედ, ეხლა ჩვენ ვინ ხარ? ნიკა. ნიკა გერნიკა. არ გიცნობ. ლუკა, აბა როგორი განწყობა? ოვეცალა, სურს მიმავლისკენ წასვლა წარსულ შეცდომებზე სწავლა. კი დაამარცხებს ზუსტ შენ ძლიერი ხარ სანამ არ დაელოდები სხვას და საქმეს გააკეთებ თავად. მერე ყველაფერი კარგი თამაში იყო ნამდვილად მიწია შეწავაცდით კი ვიცავთ სიტყვას ზუსტად მაშინ ტარავს მოგესალმები. ერთი ორი სიტყვა რო გითხრათ დღევანდელი მატჩის შესახებ, როგორი კმაყოფილი ბრძანდებით მოთამაშეებით? პირველ რიგში გამოვარჩევ ჩემ ბიძაშვილებს, ლუკა და საბას და თადეოს, ჩემ ძმას. კარგად ითამაშეს, მოინდომეს, იწვალეს, თუმცა უსამართლოდ წავაგეთ. ანუ თქვენ თვლით, რომ ეს უბრალოდ მარცხი იყო თუ უბრალოდ არ გამართლება? ორივე რა 50-50, მაგრამ ვფიქრობ, რომ კარგად ითამაშეს და ჩუმალა ამაერი. შემდეგ წელს უფრო გამოვასწორებთ, ტაქტიკა უკვე ვიცით მოწინააღმდეგეს, გადაღებული გვაქვს მასალა და გამოვასწორებთ. ყველაფერი წინ არის, ამით არ დასრულებულა არაფერი. ყველაზე მეტად რა მომფეხბურთელს გამოარჩევდით? იცი რა, ნეპოტიზმში და იმაში არ ჩამithვალოთ, ყველაზე მეტად გამოვარჩევდი სამ ფეხბურთელს. ჩემი ბიძაშვილები ლუკა და საბა და ჩემ ძმას თადეოს და მათეს. კარგი, უსურვე მათ წარმატება. ვუსურვებ მათ წარმატებას კარიერულ წინსვლაში სამივეს, თადას, ლუკას და საბას და სამივე მენახოს საქართველოს ნაკრებში. მუა. მომავალ შეხვედრამდე. აღდგომას.